საქართველო არის იმთავითვე ევროპული სახელმწიფო და იგი ვითარდება ევროპული ღირებულებების შესაბამისად და ბუნებრივია ჩვენ უნდა ქონდეს მხოლოდ და მხოლოდ დადებითი მოლოდინი. მადლობა. Საიდან უკაცრავად? ამერიკის საუნივერსიტეტო კლინიკის ექსპერტი მოიწვიოს სამედიცინო ექსპერტი, რომელიც შეერთდა მიხეილ სააკაშვილის ჯანმრთელობის მდგომარეობის გასულაში და ზედამხედველობაში და როგორც შეგახსენეთ, დაიწყო სამი საჭიროება ამერიკის. ვინ მოითხოვს ამას უკაცრავად? თამარ კონძაიეს ინიციატივა. გასაგები. რომ ჩამოვიდნენ მცხოველი ექიმები და შეამოწმონ მათ მიხეილ სააკაშვილი. კი ბატონო. ჩვენ ყოველთვის ვამბობთ, რომ თუ კი ადამიანი არის უკვე პაციენტი, მას აქვს რაიმე სახის დაავადება, მის ჯანმრთელობაზე, ასევე მკურნალობაზე უნდა ისაუბრონ ექიმებმა და არა პოლიტიკოსებმა. საინტერესოა ქალბატონ თამარ კორძაიას რა სახის სამედიცინო განათლება აქვს, რის საფუძველზე ამბობს, რომ რომელიღაც კონკრეტული ექიმის ჩართულობა არის საჭირო, ჩემთვის ბუნებრივია ეს პირად გაუგებარია. გადაწყვეტილებას მკურნალობის შესახებ იღებენ ექიმები, ასევე საჭიროების შემთხვევაში სხვა პროფილის ექიმის ჩართულობაზეც ბუნებრივია გადაწყვეტილებას მიიღებს შესაბამისი კლინიკა. იმ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, თუ მიხეილ სააკაშვილი განაცხადებს თანხმობას აქ გადასვლაზე. მოგესალმებით და ტელეკომპანია პირველი რუსი და ჯაბანიშვილი. ბატონო რატიევსკი. ბოლო პერიოდის განმავლობაში, მას შემდეგ რაც სააკაშვილის ჯანმრთელობა გახდა სალაპარაკო, ქართულ ეცნობა ყოველთვის ამბობდით, რომ მისი გადაწყვეტილება არ თავად დააზიანოს ჯანმრთელობა, ეხლა რას თქვით, რომ ის შერჩევით იღებს საკუთ მედიკამენტებს და მან მიიღოს ის სერვისები, რასაც დაუსვას პრევენციური სისტემა და გახდება კარგად. ახლა რა შეიცვალა, რატომ ფიქრობთ, რომ ახლაც იგივე ხომ შეგიძლია თქვათ, რომ მიიღოს შესაბამისი სერვისები და იყოს ციხეში, რატომ შეცვალეთ გადაწყვეტილება და ეს უკავშირდება თუ არა საერთაშორისო პარტნიორების ზეწოლის გააქტიურებას, თუნდაც ტუსკის და ეპიპის განცხადებას და აქვე ისევ ისეთი მკაფიოდა მკაცრია თუ არა თქვენი პოზიცია მის უცხოეთში გადაყვანასთან დაკავშირებით, უშვებ თუ არა, რომ თუ იქნება საჭიროება და მედიკოსი მეთქვია, რომ უნდა გადაიყვანო, თქვენ დათანხმდებით თუ არა ამას? კი ბატონო. რაც შეეხება გადაწყვეტილებას, რომ გაუკეთეს შეთავაზება კლინიკა ვივამეტში გაყვანასთან დაკავშირებით. ეს გადაწყვეტილება მიიღება ექიმების მიერ. და როგორც უკვე მოგახსენეთ, როდესაც ადამიანი არ იღებს მედიკამენტების გარკვეულ ნაწილს, რომელიც მას ესაჭიროება, შეიძლება არ მიიღოს ცილა, არ გაიკეთოს გარკვეული გადასხმა, ასევე საკვებიც მიიღოს შერჩევით, ბუნებრივია არსებობს რისკი შესაძლო გართულების ჯანმრთელობის, ხო? მაგალითად, თუ თქვენ გჭირდებათ, თუ გაქვთ პირობითად ციცხე და არ მიიღებთ ციცხის დამწევს, ამან გარკვეული გართულები შესაძლო გამოიწვიოს. თუმცა ეს არის მისი გადაწყვეტილება. და ჩვენ მოქმედებთ როგორც იმოქმედებს, რა თქმა უნდა, პასუხისგებლიანი სახელმწიფო და შესაძლო გართულებების თავიდან არიდების მიზნით გავყავს გამოკვლევებზე, რომ დადგინეს ამ ყველაფრის მიზეზები კიდევ ერთხელ დამატებით და ასევე თუ კი დასჭირდება, მიეწოდოს შესაბამისი მკურნალობა. კლინიკა ვივამეტში, რომელიც მდებარეობს ქალაქ თბილისში. თუ შეიძლება მაშინ მეც დაგესვამთ ერთ კითხვას, რატომ იძახით ასე ხშირად უცხოეთს და უცხოეთს? არა, ბოდიში. არა, თქვენც ამბობთ სხვათა შორის თქვენ სხვათა შორის თქვენც ამბობთ ხოლმე და საუბარი არის მხოლოდ და მხოლოდ უცხოეთში გაყვანაზე. რა არის მიზანი? მოდით აქედან ამოვიდეთ. მიზანი არის, თუ კი ადამიანი არის ავად, არის მისი განკურნება, ხო ასეა? რამეს ვამბობ არასწორს? თუ კი განკურნება არის მიზანი, შესაბამისად მას უნდა უმკურნალოს ექიმებმა. საქართველოში ყავს ძალიან ბევრი პროფესიონალი და მაღალკვალიფიციური ექიმი, რომლებიც დარწმუნებულია, რომ ჩაუტარებენ შესაბამის გამოკვლევას და საჭიროების შემთხვევაში უმკურნალებენ სათანადოდ. ფაქტია, რომ ფაქტია, რომ ყოველდღიურად უფრო უარესდება მისი მდგომარეობა, ამაზე საუბრობენ მედიკები, ამაზე საუბრობს სახალხო გამცველის შექმნილი კონსილიუმი, ასევე ალტერნატიული კონსილიუმი. თქვენ გაიცნობოდით ალბათ ამ უძიმეს დასკვნებს, ვერიფებს მიხეილ სააკაშვილის საკვებს უჭირს ასევე წლის მიღება. ეს რომელ დასკვნაში წერია? ბოდიში, უკაცრავად კითხო, რომ დავაზუსტოთ. არა, საწერია, ბოდიში, უკაცრავად. თქვენ ახლა ბოდიში, შეიძლება რომ კომენტარებს
Modiș, tu șeileba, mevici rom, ahat, coin, rogor suna da suat, kit, hoiesc, asagebia, acelua maximă, od cam, zaut, gomareu, balomox, ucațau. Ertiți, modiș, șeileba, da, zus, tot kit, hoat, kvent, kit, rom, isveri, reps, alt, hoasia. Ahla, hot, kit, es. Tia, anu, alt, ari, reps. Tia. Esrisa, romel da scuna și țăria rom, țăles mi reba, ucis. Ara, ara, rogor, ghica treba, tidi modiș. Didi Bodiș, sad, ugat sau atra, ce ai zile, ba? Nahet, razev sau, razev sau obrupt, ugat sau at. Am o denime sit pot sac marisi. Ce razev sau obrupt, rom? Și s-a zlugat tu leu, stau i danari de vis miznit, asu hizgeblian, sahem tipo, și stau azev smas oficial, rom, igi ga pane li rost, clinica vi oameni. Ahla, kit cu en sau obrupt, ima zero, mas ucerst clis mireba, mas ucerst clis mireba, mașin, Rodesas, tu n-am ieșit să-i pargă cu susții informații. An rumel da scuna și țeriam, zgausiram, șegiți liat concretul la tmiuti, tot, vermi utitept. Vermi utitept. Rumel, șegiți. Me, ești oameni obhol, medat cu en, me ores absolut tot gans, hoibul si zahita. Me, pasuh, me, ahla, ghegit, hebit. Rodesas, tu n-am saubrobt. Nahet, tkali, are Adamianis, tu s-a scot nișnalovan, hoasie. Am azi ucirdebit, am azi ucirdebat sa medicină, canatleba, dar nebismirma, dar mi-am luat practicul atiticisom, ali are sa se odshot nișnalovani, da, mačori șimșilobi, zdrosatski, adamian ireps, fals, tuarari, sratkom, absoluturi șimșilobi. Rodesas tkwen, ambupt, ahla mizian imartula, da, ginatron, gatar, odsazoga doiba, și om titkos, am adamian, ucirst, klesmireba, da, istalsa, agarrebulops, unebrivia. Arhopila, aseti pactebi, tu saubrot, pacte, unamoi conot, congratulii pactit, inam de șem tuași, menam duilat, escargat da imah soret, khotrom, arasodes mokcem, timisuplebasrom, sazogadoiba, șei conot, gausiti, pișet stomaș. Amadamias, aks, gargoeuli, sa medicino, problemebi, est hadia, mi-aru saubre, pa congratul diagnozebze. Tanișnul iaux medicamentozorim curnaloba, igi arihevs medicamente bisgarcoul națil, se ramat și s-a zlugat amoițios și am domi gartul evis. Ored amis aride bis miznit, ca paus clinica și ce nu șef tavazet, tu ta nahma i kneva gava, sada ce autar deba gamogleb, da saci roi bis șemt hoași, mieț o deba, și s-a vamesim curnaloba. Acuic ideuert helgamovic enep, am și s-a zlugat, da mouț o deb, politicurat angajirebul subiecteps. Da politicos epsrom, tavi da anebun, arastori, halbi informații, scaurcelebas, ritic, isini, zabavan, rogorc, ușualot, mșiaurdebul, sagașulis, ojahis, eurebs, da se vede stilomenul, gamoidion, sazugadobrim, geluareba. Da mat interesepsi, iskiarșe disrom, amadamian, džamtelubis, gomareuba, iko stabilur, holšim, tvoași, mat pirul interes, albate sarca, nu odnes, rodesac, halbi informații, sazugadobrim, aramet stilomenul, gamoidion, sazugadobrim, geluareba. Rearat, șemgom și surtrom, gamoidanul politicul, miznebistu. Și în mocme de trogor, spasul, hizgeblianii, sahem tipo, dau zrunaut, adamianii, ce am telubă să da siți oțules. Ce e leba? Tia. Mirgaui, geugat sau? Tia. Mogle trogaime orot, tu șeileba, esegi pirueli eheba,
თავდებში ჩად დიახ, თავდებში, ბოდიში თუ შეიძლება, ერთი ეხებოდა ერთი კითხვა, თავდებში ჩადგომას? დიახ, ა, კი ბატონო, რომელმა ექიმებმა? მეორე თავდებში ჩადგომას და მესამე შეეხებოდა ექსპერტების ჩართულობის კუთხით გამჯდომარეობის ამაღლებას. რა შეეხება ექიმებს, როგორც მოგახსენეთ, ამ ადამიანს ყავს მათ შორის კურნალი ექიმი. მის ჯანმრთელობას, ზედამხედველობას უწევს სამედიცინო დეპარტამენტი, გითხარით მრავალგზის, რომ მათ შორის 24 საათის განმავლობაში, ისევე როგორც ნებისმიერი სხვა პატიმართან მიმართებაში და რადგანაც ეს ადამიანი არ იღებს მედიკამენტებს, ასევე არასათანადოდ იკვებება, ბუნებრივია არსებობს შესაძლო გართულების რისკი და სწორედ ამ რისკების მინიმალიზაციისათვის ბუნებრივია გაუკეთდა მას შეთავაზება იმის შესახებ, რომ იგი გადაყვანილი იყოს კლინიკა ვივამეტში, რომ ყოველგვარი რისკი გამოირიცხოს. ასე მოქმედებს პასუხისგებლიანი სახელმწიფო, რომლისთვისაც ღირებულია ნებისმიერი ადამიანის ჯანმრთელობა და სიცოცხლე. რა შეეხება თავდებში ჩადგომას, თქვენს კითხვაში ახსენეთ, რომ ბუნებრივი ამის სამართლებრივი მექანიზმი არ არსებობს. ხო, თქვენს კაი მეორეთ და ამის თავდებში ჩადგომის მსგავსი ტიპის მექანიზმი არ არსებობს. თუ ამ ადამიანებს უნდათ, რომ ასე ვთქვათ, საზღვარგარეთ გაიყვანონ, პატიმრის საზღვარგარეთ გაყვანა არ ხდება, ამის შესახებ კარგად უნდა იცოდნენ და ყავთ მათ იურისტებიც და ალბათ თავადაც ეცნობიან საქართველოს კანონმდებლობას, ისინი დეპუტატები არიან და ბუნებრივია უნდა იცნობდნენ კიდეც შესაბამის სამართლებრივ ნორმებს და თუ კი ექნებათ მათ მსგავსი სახის სურვილები, ამ შემთხვევაში უნდა იცოდნენ თუ რა გზები არსებობს და ვის უნდა მიმართონ. ამ შემთხვევაში იუსტიციის სამინისტრო ბუნებრივი არის მცდარი ადრესატი და უწუხართ უმათეს არიციან. რაც შეეხება ექსპერტების ჩართულობას, როგორც მოგახსენეთ, საქართველოში ყავს ჩვენ ძალიან მაღალი კვალიფიკაციის მქონე ექიმები, იგი გაყვანილი იქნება მისი თანხმობის შემთხვევაში მულტიპროფილურ კლინიკაში, სადაც მას ჩაუტარდება ყველა საჭირო გამოკვლევა და საჭიროების შემთხვევაში მიეწოდება კურნალობა. დიახ, როგორც უკვე მოგახსენეთ, მას გაუკეთდება ეს შეთავაზება. დიახ. გარკვევით ვთქვი, რომ გაყვანილი იქნება გამოკვლევების მიზნით და საჭიროების შემთხვევაში მიეწოდება მკურნალობა. დავტოვებთ ის სასტუმრო, ერთი წუთი ბოდიში. დავტოვებთ, ეს ხო სასტუმრო არ არის, არის საავადმყოფო. და შესაბამისად, ესე ჩვენ არავის არ სათვდოვებთ. თუ კი ჩათვლის ექიმი, რომ საჭიროანი მკურნალობა, უკვე გარკვევით თქვი, მეგონი, მეხუთეთ გავიმეორე და მოისმინეთ ხოლმე ამიტომ პასუხები, მესმის, რომ გინდათ ხოლმე კითხვები დააზუსტოთ თქვენს ხელმძღვანელობასთან, მაგრამ მეც თუ მომისმენ. არა, ბოდიში ერთი წუთი. თუ შეიძლება შეურაცხყოფას, არავითარ შეურაცხყოფას. კი ბატონო, არავითარ შეურაცხყოფა არ მომიყ, არა პატი უკაცრავად გასაგებია თქვენი დამოკიდებულება, ყველაფრის ინტერპრეტაცია ეს ყველაფერი გასაგებია, თქვენ თავს არავინ გესხმით, გასაგებია და ეს ჩვეულებრივი მოვლენა არის, რომ შესაძლებელია თქვენ დააზუსტოთ. ხო და მეც გეუნებით, პასუხობთ მერე, არა, მოდით, თქვი, როდესაც მე გპასუხობთ, ამას მე გადავწყვეტ. მე თქვენ კითხვაში არასოდეს ვერევი და შესაბამისად მეც მაქვს პასუხის გაცემის უფლება, ისევე როგორც ნებისმიერ სხვა ადამიანს. მე ის ვთქვი, რომ დაახლოებით 5 ჯერ გავიმეორე, რომ იგი გაყვანილი იქნება კლინიკა ვივამეტში გამოკვლევების ჩატარების მიზნით და თუ კი ამის საჭიროება იქნება, მას მიეწოდება შესაბამისი მკურნალობა. რა არის ამაში გაუგებარი? იძულებით მკურნალობა ვერ ჩაუტარდება, ბუნებრივია მას გაუკეთდება შეთავაზება, როგორც უკვე მოგახსენეთ, აიხლა უახლოეს წუთებში და მისი თანხმობის შემთხვევაში იგი გაყვანილი იქნება კლინიკაში. კატეგორიულად გამორიცხავთ, რომ ფერმის ფარგლებს გარეთ საღარულმა თუ კი მდგომარეობა არ იქნება მისი დამოკმაყოფილებელი თამას ჩატვის იუსტიციის მინისტროს დატოვოს ქვეყანა და იმკურნალოს, რომ ამას კატეგორიულად გამორიცხავთ. აი ნახეთ, რამდენჯერმე გიპასუხეთ, რომ პატიმრის გაყვანა ქვეყნის ფარგლებს გარეთ არ ხდება. და ბოდიში თუ შეიძლება ერთი რამეს უნდა ვთქვათ, სამწუხაროდ ვაკვირდები ხოლმე ერთ ტენდენციას. აი გუშინაც მათ შორის თქვენი ტელეკომპანიის ერთ-ერთმა წარმომადგენელმა დამისვა კითხვა, რატომ ბრაზდებით ჩვენს კითხვებზე? არასოდეს ბრაზდები დასმულ კითხვებზე,
ერთჩემ თხოვასაც ვერ გამახსენებთ. Ასევე თქვენ ამბობთ რომ შეურაცხყოფას ნომაყენებთ და ღმერთმა დამიფაროს რომ როდესმე ჟურნალისტს მithumetes ქალბატონს რაიმე ზედმეტი უთხრა, მსგავსი შემთხვევა არ ყოფილა, ასე რომ ჩემგან იქნება მხოლოდ და მხოლოდ ერთადე ბოდიშ და აი კიდე არ მასულებინებთ, ეხა მეტი რა ვქნა. Მხოლოდ და მხოლოდ მექნება ერთადერთი თხოვნა რომ როდესაც ვსაუბრობთ, ვისაუბროთ, როდესაც თუ თქვენ სვამთ კითხვა და როდესაც დასვავთ კითხვას და გაინტერესებთ პასუხის მიღება, მეც შემომხედეთ, გასაგებია რომ ეგრევე ტელეფონში იყურებით, მე ალბათ არ ვიცი, შეიძლება, ბოდიშ. Არა, თქვენ უკაცრავად, არა, გასაგებია, ეს ხშირათა, თუ შეიძლება, არა, არა, დამასრულებ, დამასრულებინეთ, გიდასტურებთ, არა, დამასრულებინეთ, არა, არ მასრულე, კიდევ ერთხელ არ მასრულებინეთ, გიდასტურებთ სრულ პატივისცემას პირადად თქვენს და გთხოვთ რომ ვითანამშრომლოთ ნორმალურ რეჟიმში. Და იმედია ახლა არ იტყვით რომ ჟურნალისტებს ვესხმი თავს. Როგორც არის ხოლმე ხშირათ. Მადლობა. Ეს არის პერსონალური ხასიათის ინფორმაცია, ბუნებრივია თუ რა სახის კვლევები ჩაუტარდება და ამაზე მე ნამდვილად გამიჭირდება პასუხისგაცემა. მესმის რომ ძალიან ბევრი ადამიანი ბოლო დღეებში გახდა ექიმი და თავის თავს აძლევს იმის უფლებას რომ ისაუბროს მედიკოსების ნაცვლად, მე ამ ადამიანთა რიცხვში ნამდვილად ვერ ჩავეწერები. გულისხმობ ოპოზიციის წარმომადგენლებს, რომლებიც სხვადასხვა ტიპის დიაგნოზებს სვამენ, ჩვენ მოქმედებთ, როგორც უნდა იმოქმედოს პასუხისგებლიანმა სახელმწიფომ და ამ საკითხზე ისაუბრებენ მედიკოსები. დიდი მადლობა. მადლობა. არა. 2.5 მილიარდი $ მეტი უცხოური ინვესტიცია.